შალომ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ვაგრძელებთ ჩვენ საინტერესო თემების განხილვას და დღეს იცით რაც ხდება მსოფლიოში. მე მინდა ცოტა ოდენ გელაპარაკოთ ისრაელის შესახებ, რა ხდება ისრაელში, რატო არის ისრაელი ჩართული ამ ომში, რატო დაჭირდა ისრაელს საერთოდ ეს ომი. ამაზე ყველაფერზე დღეს ჩვენ ვისაუბრებთ. მე გულის ტკივილით ვამბობ ამას, რომ სამწუხაროდ მიწევს ისრაელზე ისევ და ისევ საუბარი, რათა ძალიან ბევრი სამწუხაროდ იმდენი ცუდი ხალხი და ცუდად დამოკიდებული ისრაელის მიმართ ყოფილა საქართველოში, მე წარმოდგენაც არ მქონდა, ესე სიმართლე გითხრათ. ამ ხალხს სამწუხაროდ ძალიან მოკლე ისტორიული მახსოვრობა აქვს, ვის მხარეს იცავენ, რა მხარეზე გადავიდნენ, როდის იყო დამპყრობლები, სპარსეთი.